ოჯახში ძალადობის და ძალადობის მსხვერპლთა დაცვის მექანიზმების შესახებ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში, სათემო, ფონდ, ნეფას, ორგანიზებით, ზუგდიდის არტ გალერეაში, პროექტის დასკვნითი ღონისძიება გაიმართა. მოწვეულ სტუმრებს ფონდი წარმომადგენლემა ნახევარწლიანი მუშაობის შედეგები წარუდგინეს და სამომავლო გეგმები გააცნეს. ღონისძიებაზე გამოფენილი იყო ფოტო და სახვითი ხელოვნების ნამუშევრები თემაზე ოჯახში ძალადობა. საუკეთესო ნამუშევრის ავტორებს საჩუქრად ფასიანი პრიზები გადაეცათ. მადლობა სუფთი კონკურსის ორგანიზატორებს, რომლებმაც ნამდვილად კარგი პროექტი შემოგთავაზეს. ყველა ბავშვის ნამუშევარი ძალიან საინტერესო და თემატურია. მე შევეხე ბავშვთა ძალადობას და ვფიქრობ, რომ ბავშვები ყველაზე მეტად განიცდიან იმ ყოველივეს, რაც ოჯახში ხდება და არა მარტო მოზარდებისთვის, არამედ ბავშვებისთვის არის ეს ყოველივე ძალიან საინტერესო და კიდევ ერთხელ მადლობა მათ. ორგანიზატორებმა სპეციალური ჯილდო გადასცეს რადიო ათინათის ჟურნალისტ მარიამ შარანგიასა და რადიო თავისუფლების რეგიონალურ კორესპონდენტს თეა შონიას საინფორმაციო კამპანიის აქტიური გაშუქებისა და ოჯახში ძალადობის თემისთვის სპეციალური რეპორტაჟებისთვის. ეს ღონისძიება ტარდება გაიმართა ორგანიზაციისა და სათემო ფონდ ნეფას ერთობლივ პროექტის ფარგლებში, რომელიც ოჯახში ძალადობის წინა სამეგრელოს რეგიონში კამპანიას ეხება. ღონისძიებაზე წარმოდგენილი არის ნახატები, სამხედრო სკოლის ბავშვების მიერ ნახატული ნახატები და ასევე ფოტოები, რომლებიც ახალგაზრდებმა გამოაგზავნეს და კონკურსში მიიღეს მონაწილეობა. თემა არის ოჯახში ძალადობა. დასკვნითი საღამო თვალისწინებს როგორც გამოფენას, ნახატებისა და ფოტოსურათების, ასევე შემაჯამებელ დისკუსიას და საუბარს იმ აქტივობებზე, რომელიც განხორციელდა პროექტის ფარგლებში. ოჯახში ძალადობის და ძალადობის მსხვერპლთა დაცვის მექანიზმების შესახებ საინფორმაციო კამპანიას 2014 წლის მაისის თვიდან სამეგრელოს რეგიონში ახორციელებს ანაკლია-კახათის სათემო ფონდი ნეფა გაეროს ქალთა ორგანიზაციის დაფინანსებითა და მხარდაჭერით.